გავიღვიძე მომაკვდავმა. ტკიოდა ყველაფერი, თავი, ბეჭები, წელი, თვალები, ყბები, ვაფშე ყველაფერი და აღმოჩნდა რომ მაქვს სიცხე, მაგრამ ამ სიცხის მიუხედავად სად ვარ? ელიავაზე. წავედი, აბა დროებით, მშვიდობით, მშვიდობით. წინა ძე რო ვიყავი მისული, წამოსვლას დავემშვიდობე დროებით მეთქი და ეხლა ვეუბნები მაშინ დროებით არ უნდა მეთქვა, იმიტომ რომ კიდე მოსასვლელი გავხდი თქო. ეხლა დავემშვიდობე მშვიდობით თქო და იმედია მართლა აღარ დამჭირდება მისვლა. აი აქ არის ჩემი მანქანა. აუ. სტარტერიც გასაკეთებელია. ველოდები სტარტერის შეკეთებას. всё, ეს ნიშნავს რომ გამართულად ხო? ანუ ხალხო, ბოლო YouTube ვიდეო რო ჩავწერე, სადაც ვამბობ, რომ всё, ყველაფერი ვიყიდე მეთქი. და დავამთავრე მეთქი ამითი ხარჯებით, ხო? იმის მერე კიდე იმდენი რაღაც ვიყიდე, რომ აი ეს მგონია არასდროს არ დამთავრდება ეს ყველაფერი. всё, წავედი.